მე ვარ შოთა პაპავა და დღეს ვესაუბრობთ ნატალია ანთელავას, გამოცდილ ჟურნალისტს და მედია პლატფორმა ყოდას დამაარსებელს. სასიამოვნოა ნატალია, თქვენთან საუბარი. მინდოდა იმით დამეწყო, დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე მეინსტრიმული და ალტერნატიული მედია, საშუალებები. მინდოდა იმით დამეწყო, რომ ერთი კვირის წინ ფრონტლაინ კლუბში ჩვენება იყო ფილმისა, მშვენიერი ფილმისა, რომელსაც ჰქვია ყველა მთავრობა ტყუის, რომელიც ცოტა ხანში გახდება ფართო მისაწვდომი მაყურებლისთვის, და მის რეჟისორს ველაპარაკე, ფრედ პიბოდის დაახლოებით ამ თემაზე. ფილმი იმაზე იყო ზოგადად, თუ როგორ წარმოიშობა ამერიკაში ალტერნატიული მედია საშუალებები, რომლებიც ისეთ ფუნქციას ასრულებენ, ასაც ვერ ასრულებს მეინსტრიმული მედია. ძირითადად საგამომძიებლო ჟურნალისტიკა ტიკის როლს, ხო, და რაღაცა მომენტში ეს არის ისეთი დამოუკიდებელი ჟურნალისტების სფერო, რომლებიც სადარაჯოზე დგანან მთავრობასთან დაპირისპირებაში. მაგრამ მე ასეთი კითხვით მინდოდა დაწყება, რომ მიუხედავად უამრავი ასეთი წამოწყებისა დღეს ამერიკაში განსაკუთრებით, ხო, სადაც ეს ალტერნატიული მედია უფრო და უფრო პოპულარული ხდება, ხომ არ არის ეს გამოვლინება ალტერნატიული მედიის თავად იმის რეზულტატი, რომ საზოგადოება უკვე ძალიან გაყოფილია პოლიტიკური ალგამყოფების აქე თუ იქით, და პოლიტიკური ბანაკები ერთმანეთს პირიქით არელაპარაკებიან და ყველა ბანაკს თავისი, ასე ვთქვათ, შემოფარგლული წრე აქვს, თავისი მედია სივრცე აქვს, ბაბლ, რასაც ვია, ხო, ინგლისურად, რაც ვთქვათ, Fox News-ი იყო ერთ-ერთი პირველი, ხო, ეს მემარჯვენე კანალი, რომელმაც ეს ბაბლი შექმნა, ექოს მასაც ეძახიან, ხო, სადაც შეძახებ და იგივე დაგიბრუნდება. ხომ არ არის ეს ალტერნატიული მედიის საშუალებების სიჭარბე დღეს სწორედ ამ სტრატიფიკაციის გამოვლინება, და რამდენად ეფექტურია ალტერნატიული მედიის გავლენა ან ხილვადობა ზოგადად მოსახლეობისთვის? თან მე მგონი თქვენთვის ეს აქტუალური უნდა იყოს, როგორც ახალი მედია პორტალის დამაარსებლისთვის. კი, მე მგონი ორ მოვლენასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. ერთი, რა თქმა უნდა, არის აი ძალიან ძაფრი პოლარიზაცია საზოგადოების ყველგან, საერთოდ მთელ მსოფლიოში, და მეინსტრიმული მედიის ამ საზოგადოებისგან რაღაც განცალკავება, ანუ ნდობა მეინსტრიმულ მედიაში, ხო, აი ძირითად ტრადიციულ მედიაში, როგორც არის CNN-ი, New York Times-ი და ასე შემდეგ, თუმცა აქაც იცვლება ეს სიტუაცია და ძალიან დინამიურია, მაგრამ ნდობა რა თქმა უნდა ძალიან დაბალია ამჟამად, და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ჟურნალისტიკის სფეროში საერთოდ, და ძალიან ბევრი საუბარი მიდის იმაზე, თუ როგორ ისევ დაიბრუნოს მედიამ აი მოსახლეობის ნდობა. და ნაწილობრივ აი ალტერნატიული, ასეც ეძახიან, ალტერნატიული მედიის ბუმი, რომელიც ახლა ხდება განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში, სადაც მართლა ძალიან დინამიური პროცესები ვითარდება, და სადაც ძალიან, ანუ თუ რამოდენიმე წლის წინ, 10 წლის წინ და მანამდეც, და უფრო ახლო წარსულშიც კი ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ ჟურნალისტიკა კვდება და მკვდარია და ყველაფერი მორჩა და ასე შემდეგ, გაზეთების სიკვდილი და ასე შემდეგ, და ინტერნეტის შემოსვლა. ეხლა ხდება აბსოლუტურად საპირისპირო პროცესი, როცა შეიქმნა უამრავი არაკომერციული მედია სტარტაპი, და ჩვენ სამ პრინციპში ლანდშაფტის ნაწილი ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ანუ ჩვენ პარტნიორი შტატებშია და ჩვენ აი ამ არაკომერციული ბუმის ნაწილი ვართ, სადაც არსებობს უამრავი მედია საშუალება, ძალიან ბევრი მედია საშუალება, და ეს პრინციპში ინტერნეტის შექმნილია, იმიტომ რომ ინტერნეტმა ყველას მოგცა საშუალება, რომ აი ის, რასაც ადრე ერქვა ადგილობრივი, ანუ ის, რაც შენ გაინტერესებს როგორც მომხმარებელს, მედია მომხმარებელს, აღარ არის ინტერნეტის გამო, აღარ არის გეოგრაფიული, ანუ მე შეიძლება მაინტერესებდეს, არ ვიცი, შემიძლია ვცხოვრობდე ოკლაჰომაში,
ხომაში და მაინტერესებდეს რაღაც ხელოვნების რაღაცა, არ ვიცი, ახალ ნიუ ორლეანში და მე მაქ 50 მილის რადიუსში არსებული ახალი ამბები. რა თქმა უნდა, კი, და ეს აი ამ ინტერესების მიერ გაყოფა ხო და ახალი ადგილობრივი შექმნა განაპირობა აგრეთვე ამ ალტერნატიული მედიების საშუალებების ბუმი. ანუ იქნება უამრავი პრინციპში როგორც ჩვენ უამრავი ორგანიზაცია, უამრავი მედია საშუალება, რომელიც ფოკუსირდება რაღაც ერთ თემაზე, მაგალითად, და შტატებში ძალიან ბევრი მაგალითი ამისი, მაგალითად არსებობს Marshall Project, არის ძალიან ძალიან წარმატებული არაკომერციული საგამომძიებლო ორგანიზაცია, რომელიც ნიუზრუმი, რომელიც მუშაობს მარტო კრიმინალურ კრიმინალურ სამართალზე და მასთან დაკავშირებულ ყველა პრობლემასთან შტატებში. არსებობს ProPublica, არის ერთ-ერთი დღეს ალბათ ყველაზე ცნობილი საგამომძიებლო ნიუზრუმი მსოფლიოში, რომელიც არის შედარებით ახალი, მარტო დაახლოებით, თუ არ ვცდები, დაახლოებით 10 წლისაა და არის ძალიან ძალიან წარმატებული. და შესაძლებელია, რომ ზოგადმა მაყურებელმა და ახალი ამბების მომხმარებელმა არ იცოდეს ამათ არსებობაზე, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ შტატებში ყოველ შემთხვევაში ამ ალტერნატიული მედიის სტრატეგიის ძალიან დიდი ნაწილი არის ტრადიციულ მედიასთან თანამშრომლობა. ProPublica მაგალითად მუშაობს New York Times-თან, Washington Post-თან, CNN-თან, უამრავ ორგანიზაციასთან, ისე ტრადიციულ ორგანიზაციასთან, რომლებსაც აქვთ ბევრად უფრო დიდი დაფარვა იმისთვის, რომ და ისინი იღებენ ამათ ჟურნალისტიკას და ისინი იყენებენ თავის ამათ ნაწარმს და ამათ ნაწარმს და ასე რომ პენეტრაცია მისი მაინც არსებობს და ძალიან დიდი გავლენა აქვს და პრინციპში ჟურნალისტიკის ხარისხი მე ვთვლი, რომ იზრდება და ბევრად უკეთესია დღეს, ვიდრე იყო რამოდენიმე წლის წინ და ამას განაპირობებს, რა თქმა უნდა, აი ამ სიმრავლე, აი ამ ალტერნატიული მედიების. ხო, მაგრამ მე მაინც დაუბრუნდებოდი იმ შფოთვას, რომელიც მე ზოგადად მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი კარგი რეპორტაჟი, კარგი ჟურნალისტი, ხო, არსებობს ისეთ მედია საშუალებებში, როგორც სტატებში განსაკუთრებით, როგორც ინტერსეპტია, როგორც ვაისია, ვთქვათ, და შეიძლება რაღაცა დონეზე ეს ჟონვა იყოს, მაგრამ აქ უკვე მე მგონი საუბარია რა დონეზე ტრანსფორმირდება მეინსტრიმული მედია ამ ახალი ლანდშაფტის ნიადაგზე, იმიტომ რომ ნაწილობრივ ეს სტარტაპები ისინიც, რომლებიც არ არიან კორპორატიული, ხო, და მოგებაზე ორიენტირებული არ არიან, ისევ ვიღაცა ხშირ შემთხვევაში, როგორც მაგალითად ინტერსეპტის შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში კერძო პირთა ქველმოქმედებაზე, ფინანსების ჩადებაზე არიან დაფუძნებულები. ანუ აქ ხდება ის, რომ თუ ბევრი წელი, ხო, თქვათ Fox News ჰქონდა თავისი ეს ბუშტი, საინფორმაციო ბუშტი, რომელშიც პრაქტიკულად ალტერნატიული რეალობა იქმნებოდა და მეორე თქვათ MSNBC უფრო ლიბერალური არხი შეეცადა, რომ ასეთივე საპირისპირო ის გაეკეთებინა და ამერიკული პოლიტიკური ლანდშაფტის ეს ორი ეს წარმოჩენილიყო, ხო, აქეთ მემარჯვენე ბუშტი, საინფორმაციო იქით მემარცხენე, ეხლა არის ფრაგმენტაცია და უბრალოდ ბევრი ბუშტები გვაქვს და ინტერნეტის ამ ჩართვა ამ პროცესში უბრალოდ იმას განაპირობებს, ანუ ეს შფოთვა ის ჩემი ამ თემაზე უბრალოდ იმას განაპირობებს, რომ ყველაფერი დაიყვანება იქამდე, რომ მომხმარებელს აქ არჩევანი საწავიდეს და რა ნახოს. და ეს არჩევანი თავად რაღაცა დონეზე ჩემთვის შფოთვის საბაბია, იმიტომ რომ ამ არჩევანის საპირისპირო იდეა, ხო, მაგალითად მე ვხედავ საჯარო, ანუ პრესის როგორც საჯარო სიკეთის გააზრებას, ხო, და ისეთი საშუალებებში ჟურნალისტიკის დახვეწა, როგორიც არის BBC, ინგლისში public, ხო, broadcasting system, როგორიც არის PBS ამერიკაში,
საბოლოო ჯამში ესეთი საჯაროობა, ხო, სადაც ხშირად ისეთი გადაცემებია, სადაც მშრალად გაწვდიან ახალ ამბებს, ხო? ეს ხომ ის პრესაა, რომელიც აღიქმება როგორც მეოთხე fourth estate, არ ვიცი როგორ თარგმნა ზუსტად. კი, არა, მე არ ვიცი რამდენად მესმის კითხვა, მაგრამ შფოთვას რაც შეეხება, არ ვიცი, მე პირადად აბსოლუტურად არ შფოთავ, ანუ ჩვენ შეგვიძლია რაღაც შფოთვა, ანუ ზოგად პოლიტიკურ ამბებზე რაც და მოვლენებებს მსოფლიოში, მაგრამ რუს ჟურნალისტიკას რაც შეეხება, მე ვთვლი რომ ალბათ არჩევანი ჩემის აზრით ბევრად უკეთესია ვიდრე არჩევნის არ ქონა, ხო? ბევრად უფრო კარგია რომ გვაქვს ჩვენ არჩევანი და ყოველ შემთხვევაში ამერიკალ ახალ ჟურნალისტიკის მომხმარებელს ნამდვილად აქვს ძალიან დიდი არჩევანი. მეორე ის არის რომ კი არსებობს ინტერსეპტი, რომელიც არის დამოკიდებული ერთ ადამიანზე, არსებობს რამოდენიმე სხვა, რომელიც არის დამოკიდებული ბევრ ადამიანზე, მაგრამ არსებობს აგრეთვე უამრავი, ბევრად უფრო პატარა ორგანიზაცია, რომელსაც აქვს ძალიან დიდი რიჩი და ძალიან დიდი წვდომა თავისი მომხმარებლების, მაგალითად Voice of San Diego არის არაკომერციული newsroom-ი სან-დიეგოში, რომელიც არის ძალიან ძალიან წარმატებული, რომელიც არის ფაქტიურად მთლიანად დაფინანსებული subscriber-ების, თავისივე მომხმარებლების მიერ და რომელიც არის ძალიან ისეთი სერიოზული ხმა და watchdog-ი აი ჟურნალისტიკაში, აი იმ ადგილას, ხო? და უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში აი ამ ალტერნატიულ მედიას რაც შეეხება, არაკომერციულ მედიას შტატებში რაც შეეხება და ევროპაში სულ სხვა სიტუაცია და ჩვენთან მე მგონი მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია, მაგრამ რაც შეეხება შტატებს, ეგ ძალიან დიდი მუშაობა მიმდინარეობს სულ იმაზე, რომ არ ეყონ მედია საშუალებები ერთ ადამიანზე დამოკიდებული და არამედ გქონდეს რაღაც ბევრი წყარო და არის ბევრი, ვისაც გამომუშავებული აქვს უკვე რაღაც ამ შემთხვევაში არა ფულის კეთების, არამედ რაღაც შემოსავლის წყაროებიც აქვთ გამომუშავებული. ასე რომ და ეს მუდმივი პროცესია, რომელიც მუდმივად მიმდინარეობს, ასე რომ და მე მას ვხედავ როგორც დადებით მარტო, ანუ ეგ სხვა საკითხი არის თუ რა ხდება საზოგადოებაში, თუ რა ხდება აი ამ პოლარიზაციის მხრივ და ბაბლს და ის რომ ჩვენ რაღაც ყველა ჩვენ ბუშტში ვცხოვრობთ, მაგრამ პრინციპში მე ვთვლი რომ ჩვენ ყოველთვის ჩვენ ბუშტებში ვცხოვრობდით და ეხლა ინტერნეტმა და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში მე მგონი ბევრი უფრო საინტერესო და შფოთვის ჩემთვის უფრო შფოთვის საგანი არის სოციალური სოცმედია და სოცმედია როგორც დისტრიბუციის კონტენტის დისტრიბუციის მთავარი არხი უამრავი მედია საშუალებისთვის, ხო? ანუ Facebook-ი და Twitter-ი ხდება განსაკუთრებით Facebook-ი და ნუ ბევრი სხვა Snapchat-ი და ასე შემდეგ ხდება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არხი აი ამ დისტრიბუციის მომხმარებელთა მიწოდების არხი და ეს ქმნის ამ პრობლემას, იმიტომ რომ ანუ აქ იქ უკვე ალგორითმებთან გვაქვს საქმე და ანუ შენ ინფორმაცია მიეწოდება მარტო იმას, ვინც მასში არის დაინტერესებული და არა სხვას, ვინც შეიძლება არ იყოს. მაგრამ კი, რა თქმა უნდა, ფაქტია ის, რომ იმის დრო, რომ რთავ 8 საათზე გადაცემას და იმას უყურებ, გინდ იყო, რა ვიცი, ლორდი ბრიტანეთის პარლამენტში და გინ იყო სანტექნიკი და ერთი და იგივე ინფორმაციას უყურებ და ეს არის შენი ინფორმაციის წყარო, ეს დრო დამთავრდა, ესე რა დასრულდა, ეს ეპოქა დასრულდა. ასე რომ რაღაც ახალი გამოწვევები მედიეს როგორც აი მეოთხე fourth estate-ისთვის და როგორც აი საზოგადოებრივი ინტერესის მატარებლისთვის, რა თქმა უნდა, არის, მაგრამ მე მგონი ძალიან ბევრი მუშაობს აი ამ გამოწვევებზე და ძალიან ძალიან ბევრი დადებითი პროცესი მიმდინარეობს. კარგი, მივიღოთ ერთი წუთით რო ეს დადებითი განვითარება და მაშინ მე აქ დავსვავდი რა ცვლილება თუ რაიმე ცვლილება საერთოდ შემოიტანა ამ პროცესში ტრამპის ადმინისტრაციამ.
იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ ხედავთ იმას, რომ ტრამპის ასე მკაფიოდ დაპირისპირება ყველანაირ მედია საშუალებასთან, პრაქტიკულად ხო და ზოგადად მედიასთან მტრობის გამოცხა ომის გამოცხადება ნაწილობრივ გააღვიძა მედია, რომლებიც ბოლო 30 წლის განმავლობაში სწორედაც რომ მათი კორპორატიზაციის და გაკერძოების ნიადაგზე, ხო, გარკვეული წესრიგის გამამყარებლები იყვნენ და არა ვოჩდოგები, ხო, და არა დარაჯები საზოგადო ინტერესებისა და აი ახლა ამ პროცესმა, რომელშიც ტრამპი ასე პირდაპირ უპირისპირდება მედია საშუალებებს, რაღაც გამოღვიძების ელემენტია და იმედია დაბრუნებისა, რომ ხო, ჩვენ სადღაც ობიექტური სიმართლის დარაჯები უნდა ვიყოთ და ყველაზე პირდაპირ მნიშვნელობით თავრობის წარმომადგენელი რო ტყუვის, ჩვენ გვევალება რომ თქვათ ეს გავაკონტროლოთ, ხო, და გავაშუქოთ. ამ შემთხვევაში რაღაც პოზიტიური განვითარება მეინსტრიმულ მედიაშიც არის და თუ ეს არის რუტავს რაღაცა იმ ფუნქციას, რომელიც ამ ალტერნატიულ მედიაზე იყო გადანაწილებული ეს პოლოწები? ტრამპის პრეზიდენტობა მე ვთვლი საერთოდ მედიას რაც შეეხება შეიძლება ძალიან უარყოფითი აღმოჩნდეს მსოფლიოსთვის, ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მედიასთვის ჯერჯერობით არის ძალიან დადებითი მოვლენა, იმიტომ რომ კი აი აქ რაღაც გაღვიძების მომენტიც არის ძალიან დიდი ინტერესის და მხარდაჭერის მომენტიც, ან ფინანსურადაც უამრავი ძალიან დიდი თანხები ეხარჯება ახლა მედიაზე, ანუ ძალიან ბევრი ფიერო მედია არმა მე მგონი გუშინ განაცხადა, ანუ ინტერსეპტის და ფინანსებელმა გუშინ განაცხადა, რომ რაღაც კიდე 100 მილიონს დახარჯებს ახალ მედიაზე. უამრავი სხვა ფილანტროპი შტატებში მედიას აძლევს ფულს, ასე რომ ძალიან დიდი და სწორედ აი ამ არა მე მგონი ძალიან ისე ღრმად არის გააზრებული შტატებში. ისე ყოველ შემთხვევაში ის რასაც მედია დაივერსიტი ქვია საჭირო არის ბევრი ხმა და არა ერთი ორი ან სამი მთავარი ხმა. ასე რომ პრინციპში დაეხმარება ყველას აბსოლუტურად. აი ეს რაღაც ახალმა აღთქმამ სოფლიოსი და მედიის ახალი როლის. ამის მიუხედავად მე ვთვლი რომ მედია ძალიან ან ფილმშიც ძალიან კარგად არის დანიშნები, მედია ძალიან დამნაშავეა იმაში რომ ხახმა მედიაში დობა დაკარგა. მე მგონი ამის გააზრებაც რაღაც დონეზე არის. მე არ ამგონია რომ ისეთი დიდი ინსტიტუტები როგორც არის CNN და NBC და Fox-ი, მე არ ვიცი რა ხდება Fox-ში და რამდენი თუნდა Fox-ს შეცვლა, მაგრამ მე არ ამგონია რომ ეს ან BBC ხო რომელსაც მე ბევრად მეტი ვიცი, ისინი ვერ შეძლებენ უბრალოდ რომ შეიცვალონ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ისეთი მანქანებია რომელიც რაღაც გარკვეულად მუშაობს, მაგრამ მე მგონი აი ამ გააზრების ნაწილი ესენი რა თქმა უნდა არიან და ესენი ფიქრობენ თუ როგორ მოიქცნენ და როგორ შეეგუონ აი ამ ახალ რეალობას, რომელიც ერთი მსხვრივ არის დადებითი, იმიტომ რომ ბევრად მეტი ინტერესია საერთოდ მედიაში და ბევრად მეტი რაღაცა ხდება და მეორე მხრივ არის ხო, ანუ მე რა ვიცი, არ მინდა ეხლა როგორც ამერიკელები იტყოდნენ მკვდარი ცხენის კიდე მიტყნა, მაგრამ ისევ იმას დაუბრუნდებოდი, რომ მე არავარ დარწმუნებული რამდენად არის თქვა მემარჯვენე ფილანტროპის მიერ დაარსებული მედია საშუალების პასუხი მემარცხენე ფილანტროპის მიერ დაარსებული მედია საშუალება. იმიტომ რომ ერთ-ერთი რაღაცა, რასაც ახლა ლამობს ტრამპი არის ამერიკული საზმაუს, ხო, დახურვას საერთოდ და ფინანსების ბიუჯეტის ჩამორთმევას, იმიტომ რომ სახელმწიფო ბიუჯეტია და მე ისე ვღელავ იმაზე, რომ ამ პროცესში ჩვენ ვთანხმდებით იმ ლოგიკას, რომ ბრძოლის ველი გადადის კერძო სფეროში და რაღაცნაირად დავნებდით იმ იდეას, რომ პრესა არის საჯარო ორგანო, რომელიც დემოკრატიის
ჯამთელობისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია და ანუ თქვენს აზრით არ აქვს მნიშვნელობა იმას ესპრესა როგორ ფინანსდება და თავისთავად აღიქვავს როგორც საჯარო სივრცის ნაწილს თუ არა, იმიტომ რომ ამერიკული კონს მე ჩვენ იმაზე უნდა შევხსენე, ანუ ის ალტერნატიული მედია რომელიც არსებობს და ანუ მე არ ვიცი რამდენად ინტერსეპტს ცოტა სხვა სპეციფიკა აქვს, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ჯულიან ასანჟთან და ედ სნოუდენთან და ასე შემდეგ, მაგრამ უამრავი ამერიკაში არსებული აი ეს ლანდშაფტი მთლიანად აი ამ არაკომერციული მედიის მუშაობს ზუსტად საჯარო ინტერესში. ანუ მათი ფუნქცია არის რომ იყონ ეს ვოჩდოგები და იყვნენ იმუშაონ ამ საჯარო ინტერესში. და ამიტომ მე ვთვლი რომ აი ზუსტად ეს ტენდენცია არის ძალიან ძალიან დადებითი და მათკენ წავიდა ეხლა ბევრად მეტი თანხები და ხარდაჭერა ვიდრე იყო ადრე. მაგრამ ამ ლანდშაფტში დიფერენციაცია ხარისხის როგორ შეიძლება მოახდინოს? ჩვეულებრივა მოხმარებელმა, ხო? იმიტომ რომ ამ ლანდშაფტში ხო ასევე ისეთი დამოუკიდებელი მედია საშუალებებია, როგორიც უკიდურესად მემარჯვენე, ხო? ანუ არამატორ უკიდურესად მემარჯვენე, არამედ როგორც არის RT, Russia Today. ანუ Russia Today ამერიკელებისთვის, ძალიან ბევრი ამერიკელისთვის არის ალტერნატიული მედია. არის მედია, რომელიც ლაპარაკობს იმ საკითხებზე, რომელზეც არ ლაპარაკობს ამერიკული მეინსტრიმი, რომელიც ლაპარაკობს ერაყზე მუდმივად, რომელიც ლაპარაკობს რაღაც პროტესტებზე, რაღაც პატარა ქალაქებში, შტატებში და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ძირა და რუსული პროპაგანდის გარჩევა, რომელიც Russia Today-ს ძირითადად მოყვება, როგორ არის შესაძლებელი? თუ ამას მე Russia Today-ს სხვათაშორის არ მოყვება ძალიან დიდი პროპაგანდის Russia Today-ს რო უყუროთ, Russia Today საერთაშორისო Russia Today, ანუ იქ პროპაგანდის ამერიკელები და ევროპელები, რომლებიც უყურებენ Russia Today-ს, Russia Today-ს უყურებენ არა იმისთვის, რომ რაღაც ნახონ როგორი კარგია რუსეთი, არამედ იმისთვის, იმიტომ რომ მათ აჩვენებენ თუ რა ხდება მათ ცხოვრებაში, რასაც არაჩვენებს მათი მედია საშუალებები. ხო, ამერიკის ისეთ კრიტიკას, რომელიც არ მოიძებნება ამერიკულ მედია საშუალებებში. კი, და ეს პირველ რიგში არის Russia Today-ის ამსახურება და არის ნაკლი ამერიკული მეინსტრიმის, რომელიც ამას არ აკეთებს. ხო, მაგრამ რამოდენიმე Russia Today-დან წამოსული ჟურნალისტის ინტერვიუ მაქვს დაკითხული, რომელიც ამბობს იმას, რომ შიდა სამზარეულოში Russia Today-ში ძალიან კაფიო ჩანს რაღაცა მიმართულებებით. პირდაპირი დირექტივები. არა, რა თქმა უნდა, ამაზე კამათიც არის. რა თქმა უნდა, Russia Today არის კრემლის პროპაგანდის მანქანის ნაწილი. ანუ ეგ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ თუ რატომ არის, ანუ ლეგიტიმური ახსნა არსებობს იმისა, თუ რატო გახდა Russia Today ბევრი ამერიკელისთვის მედია წყარო. იმიტომ რომ ისინი ლაპარაკობენ, მათთვის უერთია ვინ მინაძლებს, ხო, მათ ბერმა არც იცი სინამდვილეში ჩვენ ძალიან ბევრ Russia Today-ის მაყურებელს დასავლეთში ველაპარაკეთ და ძალიან საინტერესო იყო ის, რომ ბევრმა არც იცის, რომ RT არის, ანუ Russia Today-მ შეცვალა სახელი და ახლა Russia Today-ს ქვია ოფიციალურად ქვია RT და ძალიან ბევრმა არც იცის, რომ რუსეთთან არის დაკავშირებული. ისინი მას უყურებენ, იმიტომ რომ ისინი რა ლაპარაკობენ რაღაცებზე, რაზეც სხვები არ ლაპარაკობენ. კი, მაგრამ ანუ ისევ არჩევანსო დაუბრუნდე, ვინ ჩემ შეკითხვა ასეთი იქნებოდა, რომ ვინ განათლებს დემოკრატიაში მედია საშუალების მომხმარე მოქალაქეს იმაში, თუ როგორ მოიხმაროს საუკეთესო best practices, ასე რომ ვთქვათ, მედია საშუალებები. ეს ხომ ისევ მედიის როლში შედის, ხო? ანუ ეს რაღაც წმერი წრე გამოდის, რომ წესით მედიამ თავად უნდა იქონიოს გავლენა ისეთი მოქალაქის ჩამოყალიბებაზე, რომელიც დემოკრატიულ სისტემაში მიიღებს მონაწილეობას სამოქალაქო ცხოვრებაში. და ეს ფრაგმენტაცია, რომელსაც დღეს ჩვენ ხედავთ მედია საშუალებების, ხო, ამ როლზე მე მგონი უარს ამბობენ ნაწილობრივ. არა, ვინ ამბობს უარს? მოქალაქის ჩამოყალიბებაზე, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ მოქალაქის ჩამოყალიბების პროექტი ხო მაინც რაღაცნაირად საზოგადოების ფართოდ მომცველი უნდა იყოს და არა რაღაც მისი ნაწილი. კი, მაგრამ ვინ აკეთებდა ამას ადრე?
ანუ ადრესაერთოთ არ ამას ვამბობთ, ხო? ამ არ ვიცი, ხო, მე არ ვიცი. ანუ ადრე არ იყო უბრალოდ არჩევანი და ამიტომ ყველა უყურებდა ერთ რაღაცას და ფიქრობდით უფრო რაღაც მონოლითურად, ხო? ეხლა ბევრი არჩევანია და ის მაგალითი მომდის მარტო წარსულიდან, როგორც აი ესეთი გადაცემის, რომელსაც თქვა ყველა უყურებდა, როგორც უკვე ჩამოყალიბებულ და სანდო წყარო. მე უბრალოდ არა მაქვს სტატისტიკა და მე ვერ გახსენ მაგაზე პასუხს, მაგრამ მე ფიქრობ ის, ვინც უყურებდა 60 minutes 20 წლის წინ, ზუსტად ესევე უყურებს 60 minutes და შეიძლება 60 minutes-მა დაკარგა ის, ვინც რაღაც 16 და 17 და 18 წლის ახალგაზრდა, ვინც 20 წლის წინ ჩართავდა 60 minutes, ეხლა უყურებს Vice News-ის საგამომძიებლო ფილმებს, ხო? ანუ ჩანაცვლა რაღაცაა, ეხლა არჩევანი ბევრად მეტია და ბევრად უფრო ბევრად მეტი კარგი ხარისხის კონტენტი და ჟურნალისტიკა არსებობს, ვიდრე არსებობდა 20 და 30 წლის წინ. და მე ვთვლი, რომ ეს დადებითი, ანუ მე ვთვლი, რომ ეს არჩევანი დადებითია. რას გავაკეთებ? ეს ნაკლებად მონოლითურია და უფრო ფრაგმენტირებული და რთულად მისაგნები აი ამ ლანდშაფტში, ხო, რომელიც ჭარბია. კარგით, მაშინ 1-2 სიტყვით დავამთავროთ ქართულ რეალობასაც შევეხოთ. მაინტერესებდა რა სიტყვები თქვათ საქართველოში საერთოდ არა ვარ დაწუნებული, არსებობს ასეთი დაყოფა მეინსტრიმული და ალტერნატიული მედია შორის? ლეგიტიმურია იგივე თქვათ მოდელზე საუბარი ქართულ რეალობაში, რაც ახლა ჩვენ. კი, მე მგონი ლეგიტიმურია, ანუ არსებობს რაღაც მედია საშუალებები, რომლებსაც აქვთ უფრო ესეთი ნიშური მომხმარებელი, უფრო ნაკლები შეიძლება ადამიანი, მაგრამ ბევრად უფრო დაინტერესებული ადამიანი, არ ვიცი, ინდიგოთი დაწყებული და აი ფაქტი, რომელიც ძალიან საინტერესო გამოძიებებს ატარებს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ შემთხვევაში საქართველოში ძალიან განსხვავებული სიტუაცია, იმიტომ რომ ანუ დიდი მედია საშუალებები უფრო ასახავენ, ხო, რაღაც პოლიტიკურ ხედვას. თუმცა შტატებშიც რა თქმა უნდა არის იგივე, ასე რომ შეიძლება არც იყოს ძალიან განსხვავებული. ხო და კი, არის, შეიძლება იყოს. არსებობს საქართველოში? კი, რა თქმა უნდა, არსებობს საქართველოში დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა იგივე ალბათ დონეზე, როგორც არსებობს ბევრად მეტი ვიდრე რუსეთში ან ბელორუსიაში ან აზერბაიჯანში. ხო, რა თქმა უნდა, არსებობს. მაგრამ მარგინალურებად არჩებიან ისევ ეს ალტერნატიური საშუალებები, ანუ ისევ რაღაც პარტიული ტელევიზია დომინირებს, ხო, ძირითადად. ანუ არის საქართველოში ესეთი ფენა, რომელიც ისწავლა, თქვათ, განსხვავებული პერსპექტივის მოძიება ამ ალტერნატიული ჟურნალისტიკის წყაროებიდან, თუნდაც სხვას ნეტგაზეთი. იმიტომ რომ აი ესეთი წყაროები, როგორც ინდიგო და ნეტგაზეთი და რაღაცები, რაც ახსენეთ, ისევ ჩემთვის უყიდურესად ექსკლუზიურ. კი, რა თქმა უნდა, სრულიად ნიშური და ძალიან პატარა. კი. ხო, და მაშინ გამოწევა რჩება იმათ, თუ როგორ გაჟონოს ამან, თუ ამერიკაში ჩვენ ხედავთ რაღაცა გაჟონვის მომენტს, ანუ ამ ალტერნატიული სივრციდან, რომელიც აწარმოებს შედარებით ობიექტურ ინფორმაციას. აი, მე ვთვლი, რომ რაღაც ნაწილობრივ ჩვენ, ანუ მაგალითად, აი ფაქტის გამოძიება ბიძინა ივანიშვილზე და ბიტკოინებზე, ხო? ეს მე მგონი თუ არ ცდები, ეს პირველად იყო გაკეთებული აი ფაქტის მიერ. და მე გავცელდა პრინციპში რუსთავიორში და შეიძლება არა სხვაგან, ანუ ზუსტად არ ვიცი არქიტექტურა აი ამ ინფორმაციის გავცელების, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, ხო? და ნებისმიერ ქვეყანაში მეინსტრიმული მედია ტოვებს რაღაც, ან მეინსტრიმულ ტრადიციულ მედიას, რომელიც მუშაობს ახალ ამბებზე, ძირითადად ნაკლებად აქვს საშუალება იმისთვის, რომ ჩაატაროს გამოძიება. BBC-ს არ აქვს საგამომძიებლო ჟურნალისტიკის დეპარტამენტი, BBC-ს საერთოდ არ აქვს. ანუ მე მგონი რუსთავიორს უფრო მეტი აქვს მაგალითად ვიდრე BBC-ს, მე რომ გითხოთ. ასე რომ და ეს არის ნებისმიერ, ეს არის სპეციფიკა ახალი ამბის, იმის რაც ქვია ნიუსი, იმიტომ რომ აკეთებ დღის ნიუს და გადადიხარ შემდეგ დღის ნიუსზე. და ასე რომ
როგორც შტატებში ჩვენთანაც არსებობენ ადამიანები, რომლებიც უფრო ღრმად მუშაობენ რაღაც თემებზე, თუ არიან თუ არა საკმარისი ეს ორგანიზაცია, რომელიც ამ თემებზე ღრმად მუშაობს, ეს სხვა საკითხია, მაგრამ არსებობენ ეს ადამიანები, რომლებიც უფრო ღრმად მუშაობენ და ძალიან ხშირად მათი ნაშრომის რაღაც შრომის ნაყოფი რაღაც ჩნდება რაღაც ამ მეინსტრიმულ სადღაც მეინსტრიმულ მედიაში, ხო? ანუ რომ მე მგონი დისკუსიაში, ხო, კი, შეიძლება ეს ალტერნატიული მედია, რასაც ქვია, ყოველთვის იქნება მარგინალური, იმიტომ რომ ხალხის უმრავლესობას ნიუსი არ აინტერესებს. ხალხის უმრავლესობას აინტერესებს ინდური სერიალი, რაღაც რეალიტი შოუ და საკუთარი ოჯახი და ასე შემდეგ. ასე რომ ხო, მაგრამ იქნება იმიტომ რომ ნიუსი არ ახავს იმ რეალობას, რომელიც მათ ეხება, ანუ მთლად მომხმარებელს ვერ დავაბრალებდი ინტერესიდან გამომდინარე. კი, ანუ კურიერს უყურებს, მე მგონი, ყველა საქართველოს. მაგრამ ჩემი საბოლოო შეკითხვა და უკვე უნდა დავასრულოთ დროის გამო, იქნებოდა იმაზე, რომ თუ ქართულ სივრცეში არსებობს ისეთი წყაროები, საიდანაც წარმოვდება ობიექტური საინტერესო გამოძიებები, თქვათ ჭია თურაზე ან სოციალურ პრობლემებზე, რომლებიც აქტუალურია შრომის კოდექსზე, ასე შემდეგ, მე ყოველთვის ხდება გარკვეული კოოპტაცია ამ ინფორმაციის ისე პოლიტიკური მიზნების და პოლიტიკურად დაყოფილი სოციუმში მოღვაწე აქტორების მიერ, ხო? რომ თქვათ იდება რაღაცა რეპორტაჟი და რას ნიშნავს ეს? ძალიან ხშირად იმის მაგივრად, რომ ჩვენ ეს აღვიქვათ როგორც სისტემური ცვლილების საბაბად, ხო, და რასაც ჩემს აზრით საბოლოო ჯამში უნდა ემსახურებოდეს მედია ალტერნატიულიც და მეინსტრიმულიც, იმის მაგივრად, რომ ჩვენ ეს აგვიქვათ როგორც აი სფეროები, სადაც საჭიროა სისტემური ცვლილება, მე ეს გამოიყენება როგორც პოლიტიკური დარტყმის საშუალებად, აი უხეშად რო ვთქვათ, აი ბიძინა ან აი მიშა, აი რა თქვი. კი, მაგრამ საქართველოს აბსოლუტურად არ არის უნიკალური ამ შემთხვევაში, ეს ხდება აბსოლუტურად ყველგან და ანუ ფოლოუაპი მის მერე რაც რეპორტაჟი ჟურნალისტის ფუნქცია არის, რომ რაღაცა გამოიძიონ, გააშუქონ, დადონ. და მე რასაკეთებს საზოგადოება, რა როგორ ეპყრობა ამ ინფორმაციას და როგორ ინფორმაციას გამოიყენებს, უკვე საზოგადოების საქმეა პრინციპში. ანუ რაღაცა პრობლემატიკის ინტერპრეტაციის არანაირი ის არ ვავალებთ მედია საშუალებებს. იმიტომ რომ უკვე აპრიორი თან ხვდებით, რომ ეს ინტერპრეტაცია იქნება იდეოლოგიურად შეკითხვის ქვეშ დასმული. იმიტომ რომ მე მაინც გონია, რომ შესაძლებელია ისეთი პროექტი, სადაც წარმოვდება გარკვეული რეპორტაჟი და მეორე უფრო ფართო კონტექსტში ჯდება, სადაც რთული ხდება ამის კოოპტაცია რომელიმე პარტიული ძალის მიერ, არა? არ ვიცი, აი სპეციფიური მაგალითი რომ მომიყვანოთ, შეიძლება უკეთესად გიპასუხოთ. მაგრამ ძალიან მიჭირს, ძალიან თეორიულია, ანუ არ ვიცი, არსებობს ჟურნალისტიკას აქვს რაღაც თავისი როლი, საზოგადოებას, საზოგადოებრივ რაღაც ჯგუფებს და დაჯგუფებებს. თუ მე ვაკეთებ რაღაც გამოძიებას, არ ვიცი, ციანიდის საქმეზე, ან არ ვიცი, არალეგალურ აბორტებზე საქართველოში, ხო? ვთქვათ, ანუ მაგალითისთვის, და მე მაქვს მოყვანილი ყველა ფაქტი და მე მაქვს რაღაც აღწერილი ყველაფერი ის რაც ხდება. და ეს ქვეყნა ეს ყველაფერი ისე მოყოლილი, რომ საზოგადოებას დაინტერესებს, ხო? ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენთან ამის ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემაა, ანუ მე ძალიან იშვიათად ვკითხულობთ კარგად დაწერილ სტატიებს და ძალიან უფრო ხშირად ვხედავ კარგად გაკეთებულ ტელესიუჟეტებს, მაგრამ კარგად დაწერილ სტატიებს ძალიან იშვიათად ვკითხულობ. და ანუ ესეც ნაწილია, ხო, ჟურნალისტური საქმიანობის, რომ ეს უნდა მოიძიო და მოყვა ისე, რომ დაინტერესდეს ნებისმიერი ადამიანი, ხო? და თუ შენ ყოველაფერს ამას აკეთებ და ამას დებ, მე უკვე რაღაც სხვადასხვა ჯგუფების საქმეა, თუ როგორ გამოიყენებენ ამ ინფორმაციას იმისთვის, ან რომ დაიცვენ თავისი ინტერესები, ან რომ გააგრძელონ ამაზე მუშაობა და ასე შემდეგ. და არა ჟურნალისტის, შეიძლება ჟურნალისტის მოვალეობაში შედიოდეთ რაღაც იმის
დროის მერე შემოწმება იმისა თუ რა ხდება და როგორ განვითარდა და თუ ხდება კიდე რაღაცა აი ამ სფეროში, მაგრამ ხო, ანუ ხთე ჩემი შეკითხვა ექნებოდა ასეთი ინფორმაციის არსებობის და ინფორმაციის წყაროების არსებობის შემთხვევაში ხდება თუ არა ამ ინფორმაციის მიწოდების შემდეგ გარკვეული განვითარება და ტრანსფორმაცია იმ ხალხისა, რომელმაც ეს მიიღო, იმ საზოგადოებისა, რომელმაც ეს მიიღო, თუ რჩებით ყველა ჩვენს უკვე არსებულ კუთხეებში, რომელიც ასეთი დაწესებულება. მე მგონი ძალიან ზოგადი შეკითხვაა, რომელსაც ძალიან გააჩნია რა ინფორმაცია, გააჩნია როგორ არის მიწოდებული, ანუ შეიძლება ხვალ ვიღაც არ ვიცი ბათუმელების ჟურნალისტმა დაწეროს სტატია, რომელმაც შეცვალოს საქართველოს ისტორია, ანუ ხდება ეგეთი რაღაცები მსოფლიო პრაქტიკაში, მაგრამ ჩვენ ამაზე ისე თეორიულ ლაპარაკს აზრია. ხო, ანუ მე წამების კადრების იმას თუ გავიხსენებთ, ხო, ეს ჟურნალისტიკის მაგალითად, ანუ ინფორმაციის გაჟონვა, რომელმაც გარდაქმნა ქართული საზოგადოება და დიდი გავლენა იქონია, მახსენდება ეს წამების კადრები, ხო? მიშას გადაგდების საბაბი რაც იყო, მაგრამ ეს არ იყო ჟურნალისტიკა. მაგრამ ეს არ იყო ჟურნალისტიკა საერთოდ. და შესაბამისად არ მახსენდება დღეს ესეთი სამწუხაროდ ისეთი მაგალითი. ხო, სამწუხაროდ მეც ვერ ვიხსენებ. ხო, და ვიმედოვნებ, რომ რამენაირად აქამდე მივალ. დიდი მადლობა ნატალია. კარგი, დიდი მადლობა.